რაიონის მოსახლეობასთან ერთად გადადგა ამ ყველაფრის განხორციელება და სალოცავები. წმინდა გიორგის მხოლობს სწორედ აქ არის წარმოებები და ღირსება. ჩვენ მრავალი წლის შემდეგ არჩევნების გზით შევცვალეთ ხელისუფლება. დავასრულეთ უსამართლობა და ძალადობა. ადამიანის სახელმწიფოსათვის მთავარი ღირებულება გახდა. ჩვენმა კოალიციამ მთავრობაში მოსვლისთანავე დაიწყო ზრუნვა მოქალაქეებისათვის პირველი რიგის პრობლემების მოგვარებაზე. ავადმყოფობა ჩვენთვის განაჩენი აღარ არის. მოქალაქეებმა, რომლებიც წლების განმავლობაში უიმედოდელოდნენ ყველაზე უარეს, სამედიცინო დაზღვევის უპრეცედენტო რეფორმის შედეგად თავი გადაირჩინეს. უამრავი ნიჭიერი ახალგაზრდა უმაღლეს სასწავლებლებში ჩარიცხვის შემდეგ სწავლას ვეღარ აგრძელებდა, რადგან ოჯახს სწავლის საფასურის გადახდის საშუალება არ ჰქონდა. ეს პრობლემა განსაკუთრებით მტკივნეული ჩვენთვის, ჩვენი რეგიონის მოსახლეობისათვის იყო. ხელისუფლებაში მოსვლიდან სულ რაღაც წელიწადნახევრის შემდეგ ქართულმა ოცნებამ რეალურად შექმნა ვითარება, როდესაც განათლების მიღების ნებისმიერ მსურველს სახელმწიფო ამის ყველა შესაძლებლობას აძლევს. ბავშვებს სკოლაში უწიგნოთ სიარული აღარ უწევთ. ახალგაზრდები 17 ფაკულტეტზე უფასოდ იღებენ უმაღლეს განათლებას. დაფინანსდნენ მაგისტრანტები და დოქტორანტები. სოფლად აღარ არსებობს მიწის დამუშავების, მოსავლის აღებისა და დაბინავების შიში. ქართულმა ოცნებამ გაათავისუფლა სასამართლო წნეხისაგან. პოლიცია ჩადგა ხალხის სამსახურში. ადამიანები ღიად და უშიშრად გამოხატავენ საკუთარ მოსაზრებებს. არავინ ატერორებს ბიზნესს. შეწყდა არაადამიანური მოპყრობის პრაქტიკა საპატიმროებში. ჩვენმა ხელისუფლებამ რეგიონების განვითარება ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად გამოაცხადა, რადგან ამის გარეშე შეუძლებელია ქვეყნის გაძლიერება და თანამედროვე ევროპული ტიპის სახელმწიფოს შექმნა. რაიონსა და სოფლებში მიმდინარეობს გზების რეაბილიტაცია. არაჩვეულებრივი ქალბატონი. ტურისტი, მეწარმე, არაჩვეულებრივი პიროვნება, ჩემი ჯგუფელი, ძალიან კარგი ადამიანია. მე ვფიქრობ, რომ გაართულოს. მე ვფიქრობ, რომ ეს განვლილი კარიერაა. მისი პროფესიაა. უფლებათა დამცველი. ეს სწორედ ის არის, რაც ჭირდება საქმის სწორად და კარგად ორგანიზებულად წარმართვის. კარგი შემადგენლობაა ძალიან მაჟორიტარების. სპეციალისტები არიან, ადამიანები, ვინც უყვართ და ვისაც უყვართ თავისი მხარე. ბიძინა ივანიშვილი. ქართულ ოცნებას ამ ყველაფრის რაიონის მოსახლეობასთან ერთად გადადგა უაღრესად. ეხლა გამარჯვების იმედი მაქვს იმდენად, რომ მე საზოგადოებასთან და ხალხთან ძალიან უამრავი ურთიერთობა მქონდა. ამიტომაც იმედი მაქვს მე, რომ ხალხი გამიდგება გვერდზე, მე გვერდით და მომცემენ ხმას, იმედოვნებ. იმიტომ რომ მე ვიბრძოლებ ხალხისთვის და მიბრძოლია ყოველთვის და მიშრომია ხალხისთვის. თამაზი აკოფაშვილი. მადლობა. პირველ ეტაპზე ალბათ უნდა მოგვარდეს, როგორც მოგეხსენება და ეცით, გაზგაყონილობა არის სოფელ უდიაში და არალში დაწყებული და რომელიც პირველ რიგში არის დასამთავრებელი გაზგაყონილობა. შემდეგ სარწყავი წყლების პრობლემა არის შედარებით ცოტა მდგომარეობაში და აი შეიძლება უკვე მასზე შეკეთება, შერემონტება, რომ ელემენტარულად გლეხს ჰქონდეს იმის საშუალება, რომ თავისი მოყვანილი მოსავალი ელემენტარულად რომ მორწყვეს რა და მიიღოს შედეგად თავისი მოსავალი უხვად. ვაჟაო ბოლაშვილი. დღეს საღიაზრი იმაძვრებს სოფელუდეში, რომ ნასწავლი ადამიანებია, ალბათ აქ ვერ დათვლით იმდენ ადიგენის რაიონში და ამიტომაც სოფელუდეში საღიაზრი არსებობს გენაცვალე და გაიმარჯვებს საღიაზრი და მე ყველა უდელს ვთხოვ, რომ შემოხაზოს ვაჟაო ბოლაშვილი ელაძე თეიმურაზი ჯანგიძე. გაითვალისწინებთ თქვენი უშუალო მხარდაჭერით.